გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მე ვარ გიორგი და დღევანდელი ამ ვიდეოს თემა იქნება იარაღი როგორც ასეთი. როგორ მუშაობს ევოლუცია და რა ძირითად პრინციპებზეა დამყარებული. რა ძირითად პროცესებზე. ეს არის სამი ძირითადი პროცესი. სელექცია, შეჯვარება და მემკვიდრეობა. ეს სამი ძირითადი პროცესი ხორციელდება ნებისმიერ გენერაციაში, ანუ თაობებში. როდესაც ხდება ინდივიდთა გადარჩევა, გამრავლება და, ну, დროში სიცოცხლის გახანგრძლივება. ანუ სიცოცხლის უნარიანობის შენარჩუნება როცა ხდება. მაგრამ ამას ყველაფერს ამ სამივე პროცესს საფუძვლად და ხერხემლად აქვს ესეთი მოვლენა, როდესაც სამყარო ქმნის ყველა შესაძლო ვარიანტს და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება სელექცია. ანუ ყველა შესაძლო ვარიანტიდან რასაც ის გარემო იძლევა, არიან ისეთებიც, რომლებიც გამოირჩევიან განსაკუთრებული სიცოცხლის უნარიანობით და ისეთებიც, რომლებიც სელექციის შედეგად გაქრებიან. სუსტებს რომ ეძახით. თუმცა ის გამოთქმა, რომ ძლიერები გადარჩებიან, ხოლო სუსტები იღუპებიან, თლად გასაგები არ არის ზოგიერთ შემთხვევაში. უფრო სწორი იქნება, ვინც გადარჩება, ის არის ძლიერი. ესეთი ტიპის ფორმულირება. ეს ალკე დიდი თემაა, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს აღჭირდება, არ ჩაუღმავდება. Ну, ევოლუცია ყოველ შემთხვევაში ამ პრინციპით მუშაობს. Да, აი ძირითადი მომენტი, რომ ის ხერხემალი, რომ პირველად მდგომარეობაში ევოლუცია ქმნის ყველა შესაძლო ვარიანტს, ეს გავს რა, იცით? აი დღეს მაგალითად დღესაც ხედავთ ესეთ რაღაცას, თქვა ტესტირებაა, ხო, გამოცდებია, ხო? ტესტირებას გადის ყველა აბიტურიენტი. ანუ ყველა შესაძლო ინტელექტისა და ცოდნის აბიტურიენტი, ხო, ვინც მინისით. მაგრამ იქიდან ზოგი გადის ამას ბოლომდე, ზოგი ვერა. ანუ ეს პრინციპი არის უნივერსალური და მუშაობს სამყაროს საფუძვლებიდანვე, სამყაროს დაბადების საფუძვლებიდანვე. აი ძინა ვიდეოში წყლის ერთ-ერთ ძინა ვიდეოში წყლის პრინციპზე რო ვისაუბრე, აი წყლის პრინციპის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია ესეც. ხო და აი ამის გათვალისწინებით ერთ-ერთმა ჩვენმა ძალიან შორეულმა წინაპარმა, რომელიც ბუნების მიერ და ევოლუციის მიერ მოევლინა ამ სამყაროს როგორც ყველა შესაძლო ვარიანტიდან ერთ-ერთი განსაკუთრებული უნარებისა და გადარჩენის უნარის მქონე, განსაკუთრებული თვისებებისა და გადარჩენის უნარის მქონე, უწოდოთ რაღა შორს წავიდეთ და უწოდოთ მას ზეზვა, მიხვდა რომ აცებელის წინააღმდეგ ბრძოლის დროს ხელში უნდა აეღო ქვა და ესროლა. აი მიხვდა სიტყვაც მთლად სწორი არ არის ამ შემთხვევაში, რაც ზემოთ თქვი იმის გათვალისწინებით. მას ეს უკვე ინსტინქტში ჰქონდა, როგორც ინდივიდს. ის რომ ის ამას მოიფიქრებდა, ეს ჰქონდა ინსტინქტში. ეს რომ ასე არ ყოფილიყო, სხვები ვერ მოიფიქრებდნენ. სხვებიც მოიფიქრებდნენ უფრო სწორედ. აი ეს ქვა აიღო და ეს როლა დაცემეს და მოიშორა, ხო? Ну ამის შემდეგ ბევრი ნივთი აიღეს ხელში მისმა თანამოძმეებმა და მისმა შთამომავლებმა. ეს იყო შუბი, ეს იყო შვილდი, შურდული და ასე შემდეგ, შორს რო აღარ წამოვიდეთ და ну გასაგებია რომ პირველი ადამიანისთვის პირველი იარაღი იყო ამ შემთხვევაში ქვა. რა არის ახლა იარაღი? იარაღი თვითონ სიტყვა თლად ქართული არ არის. მე რაღაც უცნაური განმარტებაც მომისმენია, მაგრამ როგორც ნახე, ეს არის კულტურული წარმომავლობის და ნიშნავს ჭრილობას. ჭრილობის მიყენება სავარაუდოდ რა, იმიტომ იარაც მაქედან მოდის. ალბათ. აი ეს იარაღი პირველი ადამიანისთვის იყო ამ შემთხვევაში ქვა, ხო?
Ու შეიძლება სინამდვილეში ის პირველი ვინც იყო და რაც იყო სულად ჯოხი აიღო ხელში, ან რა ვიცი. ხეზე აძრა და რაღაცა გადმოაგდო ზემოდან და ყოველ შემთხვევაში აქ შეგვიძლია ჩვენ ვივარაუდოთ რომ იყო ქვა. მაგრამ დროთა განმავლობაში ადამიანმა ქვა სხვა რამისაც გამოიყენა, ხო? ვთქვათ, საჭმელი დაენაყა იქ რაღაც, დაეტეხა რაღაცა მოემზადებინა. ნახა რომ ამ ქვას ბევრი რაღაც დანიშნულება ჰქონდა. რაღაც ჯებირები გაეკეთებინა და ასე შემდეგ. ანუ აქ აი ამ პრიმიტიულ მაგალითში ჩანს იარაღის ზოგადი დანიშნულება, რომ ის არამხოლოდ თქვათ მტრის წინააღმდეგ საბრძოლო საშუალება, არამედ ზოგადი დანიშნულების ადამიანი რასაც იყენებს. რისთვისაც იყენებს. და რისაც ჭირდება აი მისთვის გამოსადეგი ნივთია იარაღი. უფრო რომ განვაზოგადოთ და ბევრი რომ არ ვილაპარაკოთ და შორს რომ არ წავიდეთ, იარაღი არის ყველაფერი, რასაც ადამიანი გლობს, ნუ დაწყებული კიდურებიდან, იმიტომ რომ კიდურებიც იარაღია. ამის გარეშე ადამიანი ვერაფერს ვერ შეძლებს, თითქმის ვერაფერს ვერ შეძლებს, როგორც ინდივიდუალური ბუნებრივი მოვლენა. დაწყებული კიდურებიდან დამთავრებული, მაგალითად, სრულიად არასაჭირო ნივთით, რომელიც სახში შეიძლება ქონდეს, მაგალითად, რა ვიცი, ყველასათვის კარგად ცნობილი გასახეხი ქველის შესანახი კონტეინერი, ხო? სარკე მაგალითად, რომელიც თავის დაკიდებულია და ხანდახან ჩავიხედავთ ხოლმე, ისიც იარაღია გარკვეულწილად. იმიტომ რომ თუ დილით გასვლამდე არ ჩავიხედეთ და არ მოწესრიგდით, წვინმანი თუ სხვინმანი პრობლემები შეიძლება შეგექმნას ჩვენი რაღაცა დაულაგებელი ჰაბიტუსის გამო. მოკლედ, ადამიანი ესაც ფლობს, ყველაფერი ეს არის იარაღი. აღმოსავლურ ორთაბრძოლებში იარაღი, ერთ-ერთი მთავარი საბრძოლო იარაღი, ეს არის ხმალი, ხო? ხმალს მეორენაირად უწოდებენ ხელის გაგრძელებასაც. ანუ შენი ორგანიზმის ნაწილია, შენი სხეულის ნაწილი. გაგიგიათ ალბათ იგივე სამურაებში, იგივე შაოლინის ბერებში, როგორც იყენებენ ხმალს და ხმის სხვადასხვა სახეობას, ისინი მიიჩნევენ, რომ ის იმდენად ძლიერად უნდა ფლობდეს მას ადამიანი და მებრძოლი, რომ ის ფაქტიურად უნდა იყოს შენი სხეულის გაგრძელება, შენი სხეულის ნაწილი. ანუ ეს კულტურა, რომ იარაღი ფლობის უნარი უნდა იყოს მაღალ დონეზე, აღმოსავლურ ორთაბრძოლებში ძალიან კარგად ჩანს და ლამაზად არის ეს ყველაფერი განხორციელებული. და სხვათა შორის უმეტესობა საბრძოლო იარაღებისა, მაგალითად ჩინურ ორთაბრძოლებში, ხო, სინამდვილეში არის საყოფაცხოვრებო სამეურნეო იარაღები, მაგალითად ნუნჩაგო, მაგალითად ჭრელი მოკლე ნამკლისებური საბრძოლო იარაღები, რომელიც სინამდვილეში იქ რაღაც ბალახისთვის გამოიყენებოდა და ბრინჯის მოსაყრებლად და ასე შემდეგ. ანუ ეს სხვა ისტორიაა, კიდე საბრძოლო ხელოვნების წარმოშობის ისტორიაა, რომ უბრალოდ გლეხები ცდილობდნენ, ვინაიდან და რადგანაც მათ იარაღის ტარების უფლება არ ჰქონდათ, ხელის მაგალითად ნებისმიერ რამ გამოეყენებინათ როგორც გამანადგურებელი იარაღი. თქვათ იქ იმის მარაოს თემაც გაგიგიათ და გინახიათ, ალბათ მარჩეულური მარაო იარაღად გამოიყენება და იმის კულტურაც არსებობს ბრძოლის და ბევრი სხვა რაღაც. ეს სარკე საინტერესო თემაა. ანუ აქ ახლა მთავარი რა არის აი ქვასთან დაკავშირებით, ისევ იმ პრიმიტიულ მაგალითს რომ მიუბრუნდეთ. აი ახლა მაგალითად წარმოიდგინეთ სიტუაცია, ზეზვამ შუა ბრძოლის დროს, მაგალითად შიმპანზესთან ბრძოლის დროს, უცებ დაავლო ხელი ქვას ესროლა და მიხვდა რომ მოარტყა თავში და მიხვდა რომ ამით რაღაც უპირატესობა მოიპოვა. მერე მეორე ქვა იყო, მეორეც ესროლა, ხო, და საბოლოო ჯამში დაცებელი ტერი განდევნა რა. ეხლა აქ კიდევ რა არის საინტერესო მომენტი, ხო? ის ქვას თვითონ ეს ზეზვა ხომ არ ფლობდა, არც მისი იყო, არ უბრალოდ ეგდოი. მაგრამ რომ შევადაროთ ეს ორი მოწინააღმდეგე, შიმპანზე ეს ზეზვა, რომელი ჯობდა და რითი ჯობდა? პლუს მინუსები რო დაუწეროთ რა. ნუ შიმპანზეს პლუსი ის იყო, რომ დიდი უფრო ძლიერი ტანის იყო და კუნთები ჰქონდა დიდი და უფრო მოქნილი იყო და
Zezuas იგივე პარამეტრებით მინუსი ქონდა, ხო? მაგრამ Zezuas ქონდა ის პლუსი, რომ მას შეეძლო ნიუტების ფლობა და იარაღად გამოყენება. აი ამ შემთხვევაში აჯობა მაგან. თუმცა შეიძლება Zezuas ესროლა ყვა ის ან აცდენოდა, ან ისე მოხვედროდა, რომ გაემწარებინა და ეს ყველაფერი დამთავრებულიყო Zezuasთვის ფატალურად. ანუ აქ რა არის, ამის მორალი რა არის ახლა, ხო? ერთია, რომ შენ გაქვს უნარი იარაღად აქციონ იუთები, ან იარაღი გამოიყენო. მეორე კიდევ არის, მეორე 50-50% წარმატებისთვის არის ის, რომ შენ მისი გამოყენება უნდა შეგეძლოს კარგად. იმაზე უკეთესად, ვიდრე ის იყენებს თავის იარაღს. ამ შემთხვევაში შიმპანზე, რომელსაც აქვს უფრო დიდი კუნთები, შეიძლება უკეთესად გამოეტენები და მას თავისი ეს კუნთები და მოქნილობა და ეჯობა Zezuas-ს, ხო? ხო, ახლა მორალი, ანუ ეს მე გავშალეთ, თორემ შეიძლება თქვენ შეიძლება კი არა ამისი თავარი მორალი და დასკვნა გაგონილი გექნებათ, რომ იარაღი სფლობა უნდა იცოდე კარგად და რაც გაქვს ნივთი და რაც შენი საკუთრება უნდა იცოდე მაქსიმალურად სრულყოფილად, უნდა ფლობდე მაქსიმალურად სრულყოფილად, იგივე ხმლის თემა და სხეულის გაგრძელების მომენტი რომ ვახსენე. აი იგივე მაგალითად სარკე რომ ვთქვით, ხო? სარკეს რა დიდი ფლობა უნდა თავისთავად დაკიდებოდე, ერთ-ერთი რაც სარკეზე უნდა იცოდე, რომ ადვილად წყდება და არ უნდა ჩამოვარდეს და რაღაცა არ უნდა მიერთვა. ისიც არის იარაღი, ყოველდღიური მოხმარების იარაღი, რომელთაც ადამიანი რაღაცნაირად თვითგადარჩენის უნარს იმაღლებს. ცირედით, მაგრამ მაინც. მაგრამ თუ გადავალთ ცეცხლსასროლ იარაღზე, ან ცივ იარაღზე, ან მანქანაზე, რა თქმა უნდა, ისინი უფრო მეტად ფუნქციურია და მეტად შესაბამისად სახიფათოა და მათი ცოდნა უკვე მოითხოვს სპეციალურ ძალისხმევას, რომ მათი კარგად ფლობა შეგეძლოს. თუ მათი ფლობა არ შეგიძლია, ის გინდა ქონია, გინდა არა. იგივე ცეცხლსასროლ იარაღი, იგივე დანა, მაგალითად ცივ იარაღი. ცალკე თემაა კიდე მათი გამოყენების ვარჯიში და მათი გამოყენების სრულყოფა, ათვისება და შენი სხეულის გაგრძელება და ქცევა. ეს ცალკე დრო არის და მთელია, მაგალითად აღმოსავლური საბრძოლო ხელოვნებები მაგაზე დაიყვანება. იგივე თქვათ კარატე, რომელიც გულისხმობს სიშველი, რომელიც ითარგმნება როგორც სიშველი ხელი, ანუ ცარიელი ხელი. ამასაც თავის ფილოსოფია აქვს, თქვა კარა მაგალითად ინდურ წარმოშობის სიტყვა და სიცარიელეს ნიშნავს და ეს სიცარიელე პოტენციაში ყველაფერს ნიშნავს ცალკე. კიდე ეს ცალკე ძალიან საინტერესო ფილოსოფია და აი ამ ცარიელი ხელის ფლობა, რომელიც იმასაც გულისხმობს, რომ არათუ შენ ტიბურებს სრულყოფ, მათი დინამიკას სრულყოფ, არამედ მათ ასწავლი კიდე ნებისმიერ დროს რა ნებისმიერი ნივთის იარაღად გამოყენებას. აი სიცარიელის ფილოსოფია ამაში მდგომარეობს. ხო, ანუ ეხა ბევრი რო არ გავაგრძელოთ და მე მგონი გასაგებად გავშალე ეს თემა, იარაღის თემა, რა არის იარაღი და რა არის მნიშვნელოვანი იარაღში, ის რომ ყველაფერი ჩვენად გვაქვს კარტოული ტიპის, რასაც ფლობთ, კარტოული ტიპის იარაღია და მისი უკეთესად ფლობა უნდა ვიცოდეთ. რა თქმა უნდა, გადავალ ისევ და ისევ ჩვენი ქვეყნის მიმდინარე მდგომარეობაზე. ხო, ანუ ეხლა რაც შეეხება ზემოთ განხილულის, ზემოთ ნათქვამის ჭრილში, რა შეიძლება შევეხოთ ჩვენს ქართულ რეალობაში, რა პრობლემები გვაქვს და რა თემაზე აქ საუბარი. Ну, ორ კონტექსში შეიძლება ეს განვიხილოთ. პირველი, ეს ეხება კანონს ცივ იარაღის შესახებ, რომ ცივი არაღის დარება უნდა აიკრძალოს. Ну, რა თქმა უნდა, ზემოთ რაც ვილაპარაკეთ, იქიდან გამომდინარე აბსურდია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჯერ ესეთი არ არსებობს ცივი არაღის განმარტება, რა შეიძლება ცივი არაღად ჩაითვალოს. მით უმეტეს დანა მაგალითად შეიძლება რაღაც სისხლის სამართლის დანაშაულის გარდა ბევრი სხვა რამეს თუ შეიძლება გამოვიყენოთ, ხო?
ხო, ანუ აქ თავი რა არის? თავი რა თქმა უნდა ის არის რომ უნდა მოხდეს მუშაობა идеологиязе და არა იმაზე რომ თქვათ როგორც იტყვიან გლიშიში ცვარი გავწყვეტოთ, ხო? ეხა მაგალითად მაიმუნს რო ასწავლოთ დანის ან ავტომატის გამოყენება, ის ყველა შემთხვევაში გამოიყენებს როცა კი კონტროლი და რაღაც ძალაუფლების მოპოვება დასჭირდება კონკრეტულ სიტუაციაში. და ანუ რა გამოდის რომ ჩვენ თუ გრძალავთ ცივიარის გამოყენებას, ამით ვაღიარებთ რომ ველურები ვართ, ხო? ეგეც რომ არ იყოს, კიდე არის აქ ერთი ნიუანსი, აი სოციალური იმუნიტეტი რა. ადრე თუ გვიან შეიძლება მოგვიწიოს დაშვება ამ ყველაფრის და რაღაც მომენტი იქნება, როცა იქნება პრობლემები, იმიტომ რომ არ არსებობს სოციალური იმუნიტეტი, არ არსებობს იარაღთან მოპყრობის კულტურა. თანაც იარაღის დარება და გამოჩენა არ არის გარანტია იმისა, რომ ყველაფერი არ დარება, უბრალოდ იარაღის არ დარება და არ გამოჩენა არ არის იმის გარანტია, რომ რაიმე კრიმინალურ დანაშაულს არ ექნება ადგილი. უფრო მეტიც, როდესაც იარაღი ჩანს, შეიძლება მაშინ უფრო ადამიანები მშვიდები არიან, თუ ვიზაც რა თქმა უნდა რაღაცა აქვს განზრახვა, ცუდი განზრახვა გულში, ვიდრე იმ შემთხვევაში, როცა იარაღი არ ჩანს და არ არსებობს რაღაც შიშის ფაქტორი. Ну, ეს ძალიან კი გასაგებია საკამათო თემაა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესე უბრალოდ აკრძალავა და ხაზის გადასმა ნიანგის ლოგიკით დიდ საფერს შედეგს არ მოიტანს. ცუდი თუ არ მოიტანა, კარგს ნამდვილად არ. მეორე კონტექსტი რაც არის, ეს იარაღის როგორც ასეთის, ანუ ჩვენი ქართული რესურსების როგორც იარაღის გამოყენება, იგივე მაგალითად ის მომენტი, რომ სკეპტიკური დამოკიდებულება საკითხისადმი, რომ ჩვენი ღვინო ვის რაში ჭირდება, ჩვენი ჩაი, ჩვენი მადნეული და ასე შემდეგ, რა რესურსებიც გვაქვს. ეხა მაგალითად ვისაც აქვს გამოცდილება სტარტაპში და ქონია შეხება ისეთ პროდუქტთან, რომელიც ბაზარზე არსებობს და შესაბამისად დიდი კონკურენცია, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც მოუხერხებია ბაზარზე გასვლა და გამხდარა ძლიერი კონკურენტუნარიანი კომპანია, მწარმოებელი, იმან იცის ხო, რომ ყოველთვის არსებობს რაღაც მახინაციები, მეთოდები, მიდგომა, რომ შენი ადგილი დაიმკვიდრო, ხო? რომ ვერ ვეძებთ და ვერ პოულოთ ამას, ეს უკვე სხვა თემაა, ეს ამის გადაწყვეტა სხვანაირად ხდება უკვე. მაგრამ როგორც ასეთი, რომ ესე ხაზის გადასმა ამაზეც, რომ თქვა ჩვენი რესურსები, ანუ ჩვენი იარაღი არავის აინტერესებს და არ არის ძლიერი, უბრალოდ რო აღიაროთ ჩვენ არ ვიცით იმის გამოყენება, თორე საკმაოდ ძლავრი იარაღიც გვაქვს რესურსების სახით. ხო, აი ეს ორი ძირითადი მომენტი. რაც გვაქვს ჩვენ ენერგეტიკული რესურსები, იგივე თქვათ მზის ენერგია, წყალი და ასე შემდეგ, ამ ყველაფრის თუ სურვილი იქნება, რა თქმა უნდა გამოყენება შეიძლება, მთელი ოსტატობა ჩვენი ხელმძღვანელობისა დაიყო, თქმის ხელმძღვანელობისა დაიყვანება იმაზე, რომ ამას მოუპოვო მაქსიმალური გამოყენება ქვეყნისთვის, ქვეყნისთვის და ხალხისთვის, ქვეყნის განვითარებისთვის. საათაშორის ამ საკითხს ეხება იგივე მაგალითად სადღეგრძელოს თემაც. სადღეგრძელოს შესახებ რომ ვისაუბრე, ისიც პირდაპირ კავშირშია ამ თემასთან და ნუ რა ვიცი, თქვენ თუ მოსმენილი გაქვთ ამის დადგენა და გამოკვლევა, თქვენთვის მიმინდია რა კავშირშია სადღეგრძელოსთან. ხო, აი სულ ეს იყო. მადლობთ ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.